სკოლაში ქრონიკის საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს სოფო კიკილაშვილი გაგაცნობთ. მარტო ხელა დედა რუსთავში, რომელსაც სახელმწიფომ სოციალური დახმარება შეუჩერა. ნინო ჩახვაშვილი მცირეწლოვან შვილთან ერთად ყოველგვარი შემოსავლის წყაროს გარეშე რჩება. მისი თქმით, უკვე მეორე თვეა ის სოციალურ შემწეობას, რომელიც 130 ლარს შეადგენდა, ვეღარ იღებს. ჩახვაშვილები ნაქირავე ბინაში ცხოვრობენ და დახმარებას ითხოვენ. ოჯახს ახლა სასმელი წყალიც არ მიეწოდება, რადგან კომპანია მათ წყალი დავალიანების გამო შეუწყვეტა. რაც შეეხება სოციალურ დახმარებას, როგორც ნინო ჩახვაშვილი ამბობს, მას სოციალური დახმარების აგენტოში ვერ განუმარტეს თუ რატომ მოხდა სტატუსის შეჩერება. ოჯახის აგენტმა ხელმეორედ უკვე გადაამოწმა. აღუდგება თუ არა სოციალური დახმარება ოჯახს თვის ბოლოს გახდება ცნობილი. სოციალური შეგვიჩერდა, პლუს ახლა გუშინ წყალი ჩაგვიჭრეს და მე ალბათ ფანჯრებს არ გაგვაღებინებენ, რომ ჰაერი არ ვისუნთქოთ. რა მიზეზი კითხეს, რომ რატომ არაფერი მიზეზი, სოციალური არაფერი მიზეზი არ უნდა სახელმწიფოს, როცა უნდა თავის მოცემულ ფულს მაშინ შემიჩერებს. ასეთი პასუხი გამწეს ჯანდაცვის სამინისტროში. თუ მოხდა მაგის შემდეგ უკვე გადამოწმება თქვენი ან რა? კი, იყო მოსული, მაგრამ ჯერქულები არ ვიცით რა მოგვივა. რამდენი ხანი უნდა დაელოთ? 26-ში იქნება ქულები. და რაც შეეხება წყლის წყალზე ერთი თვის წინ იყვნენ მოსულები, უნდა ჩაგიჭრათ და ვთხოვე, რომ მე ვარ მდგმური მეთქი, აქ არ ცხოვრობს პატრონი და ძალიან გთხოვთ არ ჩამიჭრათ მეთქი. მარტო ხელა დედა ვარ, მცირეწლოვან ბავშვთან ერთად ვცხოვრობ, სოციალურად დაუცველი ვარ მეთქი. ნუ გუშინ მოვიდნენ და ჩაგვიჭრეს, გაგვახარეს, საარჩევნოდ მოვხიბლეს. იმის მაგივრად რომ ცდილოია ეცადნონ რაღაცა გაგიკეთონ არჩევნების წინ, მე მამწარებენ. რა ვიცი. მეშვიდო სკოლის მოსწავლეების მშობლები დახმარებას ითხოვენ. მათი ინფორმაციით სკოლაში მისასვლელად ეგრეთ წოდებულ ჩიკაგოს სკვერის გავლა უწევთ მათ შვილებს, რომელიც ბალახითაა დაფარული და საყოფაცხოვრებო ნარჩენებითაა დაგვიანებული. როგორც მშობლები ქრონიკის კამერებთან საუბრობენ, ბალახებში მწერები და ქვეწარმავლებიც არიან, რის გამოც ბავშვებს სკოლაში მარტო უკვე ვეღარ უშვებენ. ასევე ხშირია მწერებისგან დაკმარების შემთხვევებიც. მშობლები ასევე აღნიშნავენ, რომ სკოლამდე მისასვლელი ფეხით მოსიარულეთა ბილიკი არ არის და მოსწავლეებს სამანქანო გზაზე ან სკვერის გავლით უწევთ სკოლაში მისვლა. მათი თქმით, განსაკუთრებით რთული სიტუაციაა წვიმიან დღეებში, რა დროსაც მოსწავლეებს ატალახებულ გზაზე უწევთ გავლა. როგორც რუსთავის მერიაში ტევე 4-ს განუცხადეს ბალახს გათბვის და სკვერების გასუფთავების სამუშაოები ქალაქში პერმანენტულად მიმდინარეობს და აღნიშნულ ტერიტორიაზე ბალახს ხვალ დილიდან გათიბავენ. რაც შეეხება სკოლამდე დამაკავშირებელ გზას, რუსთავის მერია ჩიკაგოს სკვერის რეაბილიტაციას მომავალი წლისათვის გეგმავს. რეაბილიტაციის შემდეგ მოსწავლეებს გადაადგილების პრობლემა უნდა მოუგვარდეთ. ჩვენი პრობლემა გახლავთ შემდეგში. ბავშვებს, როდესაც გვიწევს სკოლაში წამოყვანა, გვიწევს ამ ტერიტორიის გადმოლახვა. ეს ტერიტორია არის, როგორც ხედავთ, ბალახით, ბუჩქნარით და სიბინძურით სავსე. სხვანაირი გზა, სხვა ალტერნატიული გზა ამ მეშვიდე სკოლასთან მისასვლელი ჩვენ მოსახლეობას არ აქვს. აქ არის ფალიაშვილის და თბილისის ქუჩის მოსახლეობა. აგრეთვე არის სამანქანო გზა, მაგრამ იქ ფეხით მოსიარული ადამიანებს არ შეუძლიათ სიარული, ამიტომ გვიწევს ამ ბუჩქნარში და ბალახში და სიბინძურეში გადმოსვლა. არის უამრავი მწერი და სანამ ბავშვი სკოლაში შედის, არის დაკბენილი უკვე. ზოგადად კიდევ გოშინია ქვეწარმლავების ზაფხული არის, სიცხე არის და შეიძლება სადმე იყოს. არის სიბინძური, არის შუშები ყრია, ბავშვები ბასანოჭკით მიდიან სკოლაში და შეიძლება შეერჭოს და გოშინია ამისი. ამ გზას გავდივარ დღეში მინიმუმ 4-ჯერ და მიწევს აი ამ ბალახში სიარული და როგორი სიბინძურია, თქვენც ხედავთ ამას და ჩვენ ელემენტარულს ვითხოვთ, რომ გათიბონ და იყოს სისუფთავე. გვეშინია, ბავშვს მარტო ვერ გამოუშვებ მე პირადად, იმიტომ რომ ისედაც რუსთავში ხშირია ქვეწარმავლები და ძალიან გვეშინია. მწერები კი ნამდვილად ძალიან ხშირად ყოფილა, რომ დაკბენილი მემოყვანია ბავშვი სახლში კოღოებისგან, რა ვიცი კიდევ რა მწერები არის ათასნაირი. აქ არის მესამე მუსიკალური სკოლა. ძალიან ხშირად დილით სტარდება გაკვეთილები, შემდეგ ბავშვებს უწევთ სკოლაში გადასვლა. ჩვენც გვიწევდა, როცა წინა წელს დავდიოდით. აქვე არის ბაღი, ანუ აი სულ ყველა აბსოლუტურად ვინც მოდის სკოლაში ამ გზას იყენებს. იმიტომ რომ აი სამანქანო გზა არის ძალიან ვიწრო. როდესაც იქ მივდივართ, ხო შეუძლებელია გავლა, ვჩერდებით, როდესაც მოდის მანქანა.
რუსთავში მეგობრობის გამზირზე ტექნიკის მაღაზია ზუმერი გაქურდეს. თვითმხილველების თქმით, ფაქტი დღეს გამთენიისას მოხდა. წაღებულია ტექნიკა. შინაგან საქმეთა სამინისტროში TV4-ს განუცხადეს, რომ მომხდართან დაკავშირებით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით მიმდინარეობს, რაც ქურდობას გულისხმობს. მათივე ინფორმაციით, ამ დროისთვის ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. რუსთავში ზუმერის ქურდობის ეს უკვე მეორე შემთხვევაა. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა მიმდინარე წლის 16-17 სექტემბერს ფონიჭალასა და მარნეულის რაიონში ერთდროულად ჩატარებული მასშტაბური ღონისძიებების შედეგად ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვისა და გასაღების ბრალდებით 4 პირი დააკავა. პოლიციამ 4-ვე პირის მიერ უკანონოდ გაყიდული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინით ნივთმტკიცება დამოიღეს. ბრალდებულების პირადი და საყოფაცხოვრებო სახლების ჩხრეკისას კი ამოღებულია 8 შეკვრა ჰეროინი და სხვადასხვა სახის აბები, რომლებზეც დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზები. ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტის რუსთავის საქალაქო სასამართლოს თანამშრომლებმა კიდევ 2 პირი დააკავეს. ერთ-ერთი ბრალდებული საცხოვრებელ სახლში დააკავეს. სამართალდამცავებმა აღნიშნულ სახლში ჩატარებული ჩხრეკისას 51 შეკვრად დაფასებული ნარკოტიკული საშუალება, ჰეროინი ნივთმტკიცება დამოიღეს. ასევე ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ სასაზღვრო გამშვები პუნქტი სადახლოს მიმდებარე ტერიტორიაზე ნარკოდანაშაულისთვის დაკავებულია ირანის 4 მოქალაქე. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით მიმდინარეობს, რაც 7-დან 14 წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. რუსთავის მერიისა და სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლობით რუსთავში დასაქმების ფორუმი ჩატარდა. ფორუმში 20-ზე მეტი კომპანია იღებდა მონაწილეობას, რომლებმაც მოქმედი სამუშაო ადგილები წარმოადგენეს. ფორუმზე წარმოდგენილი 1000-ზე მეტი ვაკანტური პოზიცია სამშენებლო მომსახურების გაყიდვების და ტურიზმის სფეროს მოიცავდა. მასშტაბურ ფორუმამდე, რომელიც წელს პირველად ჩატარდა, შრომის ბაზრის მართვის საინფორმაციო სისტემაში დარეგისტრირებულ სამუშაო მაძიებლებს დაეგზავნათ შეტყობინება. სამუშაოს მაძიებლებმა ადგილზე შეავსეს განცხადებები და დამსაქმებლებს პირადად გაესაუბრნენ. ფორუმის გახსნაზე სიტყვით გამოვიდნენ რუსთავის მერი და სააგენტო დასაქმების პროგრამის დეპარტამენტის უფროსი, რომლებმაც ფორუმის მონაწილეებს იმ შესაძლებლობების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია, რასაც დასაქმების ფორუმი მოიცავს. რუსთავის დასაქმების ფორუმი რუსთავ ქალაქობა 2018-ის ფარგლებში ჩატარდა. ჩვენ გადავწყვიტეთ და ამაზე დიდი ხანია ვმუშაობთ. არის სპეციალური სამსახური მუნიციპალიტეტში, რომელიც აქტიურად არის ჩაბმული და აი ამ ურთიერთობების საფუძველზე ჩვენ გვინდა განსაზღვროთ ზუსტად რა მოთხოვნები აქვს ბიზნესს, რა კატეგორიის სპეციალისტები ჭირდება, რა კატეგორიის გამოცდილი ადამიანები ჭირდება და მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის საშუალება და მაქსიმალურად ჩავთოთ ის რუსთაველები ამ დასაქმების პროგრამაში, რომლებიც იქნებიან წარმატებული, ესე ვთქვათ, დასაქმებულები ამ თუ იმ კომპანიებში. მსგავს ფორუმს პრეცედენტი არ ქონია აქამდე და ძალიან კარგია, როდესაც რამდენიმე ათეული კომპანია აძლევს საშუალებას მოსახლეობას, პირადად გაესაუბრონ, მისცენ ანუ კონსულტაცია და ასე შემდეგ. ასეთი რამე არ ყოფილა და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სოციალური მომსახურების სააგენტოს, ასევე არ მინდა რომ არ აღვნიშნო ლევან შუბიდიძის დამსახურება, ჩვენ ეკონომიკური სამსახურის თანამშრომელს, რომელმაც დიდი შრომა ჩადო ამაში, რომ ამ ყველაფერს სული ჩართმოდა. ფორუმზე მონაწილეობას იღებენ 23 მსხვილი კომპანია, ყველა სექტორის წარმომადგენლები, საბანკო, საამშენებლო, სატრანსპორტო, კლებითი სხვადასხვა ქსელები, რეკლამა რო არ გამომივიდეს თითოეულ მათგანს არ ჩამოვთვლი. რისთვისაც დიდი მადლობა თითოეულ მათგანს, ვინაიდან ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობენ სოციალური მომსახურების სააგენტოსთან და ეს ჩვენთვის წელს მარტო უკვე რიგით მე-9 ფორუმია. საკმაოდ წარმატებული ფორუმები გვაქვს და ამას ხედავთ, იმიტომ რომ თუ არ არის აი ეს წარმატებული, მაშინ არც იქნება ამდენი მომართვიანობა. გავიგე ერთ-ერთი საიტისგან და იქიდან გამომდინარე, რომ დასაქმება მინდა მოვედი უბრალოდ, ანუ სხვა ისეთი იმედი არაფერი არ მაქვს. უნდა ვცადო, ასე ვთქვათ. სავარაუდოდ უფრო ბანკი მინდა და იქიდან გამომდინარე იყო რამდენიმე ბანკზე.
მე პლუს რუსთავი, ასე ჰქვია პროექტს, რომელსაც რუსთავის მერია რუსთავ ქალაქობის ფარგლებში ახორციელებს. მერიის ინიციატივას რუსთავის საკრებულოც შეუერთდა და ერთი კვირის განმავლობაში 10 ოლქის მაჟორიტარი საკუთარი ოლქის სკოლის მოსწავლეებს შეხვდება და ესაუბრება ისეთ თემებზე, როგორიცაა ერთმანეთს შორის ურთიერთობების სიჯანსაღე, სიყვარული და დახმარება. სწორედ ამ მიზნით დღეს საკრებულოს თავმჯდომარე ლევან ონიანი და თავმჯდომარის მოადგილე დავით რეხვიაშვილი რუსთავის მე-6 საჯარო სკოლას ესტუმრა და მოსწავლეებს საკუთარი გამოცდილებაც გაუზიარა. პირველ რიგში გილოცავთ რუსთავის 70 წლის თავს დღეს რატო ვართ მოსულები ასეთი შემადგენლობით. საკრებულოს თავმჯდომარე გვახლავს და ჩვენი სამსახურის შესაბამისი განყოფილებები. ჩვენ ამ რუსთავ ქალაქობის ფორმატში არის ასეთი პროგრამა მე პლუს რუსთავი და უნდა დავსვათ რას უდრის. ეს არის აბსოლუტურად თავისუფალი თემა, რამდენადაც ჩვენ გავიაზრეთ. ბავშვებს შეიძლება ესაუბრო სიყვარულზე, შეიძლება ესაუბრო რუსთავის ისტორიაზე, შეიძლება ესაუბრო პოეზიაზე და ასე შემდეგ. აი ეს არის სულ თემა ჩვენი აქ ყოფნის. მე მგონია რომ წარმატებული იქნება. რუსთავის მე-6 საჯარო სკოლის მოსწავლეები ხვდებიან ჩვენი ქალაქის ხელმძღვანელობას, ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარეს და მის მოადგილეს. ძალიან საინტერესო გახლავთ ეს შეხვედრა, იმიტომ რომ საინტერესოა ქალაქის ისტორია, რომელიც ძირითადად სწორედ მეგობრობაზე იყო დაფუძნებული. როგორც გახსოვთ, ქალაქი 40 ძმის ქალაქად იწოდებოდა ხოლმე. ამ მეგობრობამ, ამ ერთობამ აქცია რუსთავის სწორედ ერთ-ერთ მძლავრ ქალაქად საქართველოში. პროექტი გააცოცხლეს შენი ქალაქის ისტორია ამჯერად ჭყონდიდელის დასახლებას ესტუმრა. შეხვედრა ღია ცის ქვეშ, სწორედ იმ ადგილას გაიმართა, სადაც დღესდღეობით გერმანელ ტყვეთა მემორიალია განთავსებული. ეს უკანასკნელი გასული საუკუნის 90-იანი წლებში აღმართეს. ღონისძიებაზე საუბარი ეხებოდა რუსთაველებისა და გერმანელ ტყვეთა ურთიერთობას, რამაც შემდგომში ამ ორი ერის დაახლოებას შეუწყო ხელი. მოგეხსენებათ, რუსთავის მშენებლობა დაიწყო 1944 წელს და 44 წლიდან უკვე რუსთავში გაჩნდა გერმანელ სამხედრო ტყვეთა ბანაკები. დაახლოებით სხვადასხვა მონაცემით 4000-დან 4500-მდე გერმანელი ტყვე ცხოვრობდა რუსთავში და ყველა მათგანი დასაქმებული იყო როგორც მეტალურგიული ქარხანის მშენებლობის, ასევე ქალაქის სამშენებლო საქმიანობაში. რუსთავ ქალაქობა 2018-ის ფარგლებში ხვალ რუსთავის პარკი ეთნოფესტივალს უმასპინძლებს. ღონისძიების მთავარი ეპიცენტრი პარკში რუსთავის ციხის მიმდებარე ტერიტორია იქნება. ფესტივალის ორგანიზატორები რუსთაველებს და რუსთავის სტუმრებს წარსულს შემგზავრებენ და გაცოცხლდება ძველი ბოსტან ქალაქის ფრაგმენტები. ღონისძიება დატვირთული იქნება მუსიკალური და ქორეოგრაფიული ელემენტებითაც. პროგრამა ყველა ასაკის მაყურებელზე არის გათვლილი. მოეწყობა ხალხური რეწვის, ნიმუშების, ყველის, ღვინისა და ქართული სამზარეულოს გამოფენა. ორგანიზატორები რუსთავის პარკში მისულ სტუმრებს შთამბეჭდავ შოუ პროგრამას თავაზობენ. ეთნოფესტივალი რუსთავის კულტურის ცენტრის ორგანიზატორობით ტარდება. ეთნოფესტივალი ხვალ რუსთავის პარკში 15 საათზე გაიხსნება. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ძალიან საინტერესო გარემო დავახვედროთ. პირველ რიგში, იმიტომ რომ აქ მოსულ მაყურებელს და სტუმარს დახვდება რუსთავ ქალაქი, ანუ ბოსტან ქალაქი იმ ძველ ეპოქაში გადასული, როდესაც თავისი საწყისი ცხოვრებას იწყებდა ჩვენი ქალაქი საუკუნეების წინ. და ამიტომ იმ პერიოდის, რაც აქ მაყურებელი ჩვენთან ერთად გაატარებს, გადავიყვანთ ძველ რუსთავში, ბოსტან ქალაქში. ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო შემოქმედებითი კუთხითაც იქნება ეს ჩვენი დღე და პლუს ამისა იქნება ქართული რეწვის, თიხის და აი უამრავი საინტერესო წარმოდგენა. ღიმილი, წარსულთან ასოცირებული სიუჟეტები, ეპიზოდები და ყველაზე დიდი დოზით ალბათ სიყვარული, იმიტომ რომ ეს ქალაქი ძალიან დიდ სიყვარულს ატარებს. მე მინდა ვისარგებლო და მიულოცო თითოეულ რუსთაველს და ველოდებით დიდი გულმოდგინებით, არა მხოლოდ მსახიობები, არამედ ამ პროცესში ჩართულია ქალაქში არსებული ყველა კულტურის ყველა მოღვაწე, მოკლედ, მოცეკვავეები, მუსიკოსები, მომღერლები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მათ და ყველა სხვა დანარჩენ ჩვენ ქალაქელს უსურვებ ბედნიერებას და ძალიან ღიმილიან ცხოვრებას.
ახალი სეზონი და განახლებული პროგრამა ბარ-რესტორან იმპერია სტუმრებისთვის. იმპერია ახალ სეზონს იწყებს ქართული ესტრადის ცნობილი სახეები ყოველთვის საყვარელი და ნაცნობი რეპერტუარით. ახალი სეზონიდან იმპერიის სტუმრებს გააოცებენ. რა სიახლეებს თავაზობს ბარ-რესტორანი რუსთაველებს ნახეთ სიუჟეტში. ალბათ ყველას გახსოვთ თემურ თათარაშვილი მისი ორიგინალური რეპერტუარით და სიმღერით შენამდე მოვედი. მომღერალი ახლა რუსთაველ მაყურებელთან შესახვედრად ჩქარობს. ეს ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერა ერთ-ერთი იქნება, რომელსაც მომღერალი 28 სექტემბერს სპეციალურად ბარ-რესტორან იმპერია სტუმრებისთვის იმღერებს. ახალ სეზონზე ლიდერი ბრენდი ერთგულ სტუმრებს და არა მარტო თემურ თათარაშვილის საღამოს ეგეპატიჟებათ. სხვა გზით შემიარა მეგონა ფიქს ვეჩვეოდი სევდას კი არა ბარ-რესტორანი იმპერია ტრადიციულად ზრუნავს რუსთაველების განწყობაზე და 28 სექტემბერს დაუვიწყარ საღამოს პირდებად. მენეჯმენტი ქართული ესტრადის ვარსკვლავების რეპერტუარით რუსთაველების განებივრებას ტრადიციულად მომავალშიც გეგმავს. თემურ თათარაშვილი ერთადერთი არ იქნება, ვინც თქვენს განწყობაზე ბარ-რესტორან იმპერიაში იზრუნებს. იმპერიაში ახალი სეზონი ბევრი სურპრიზებით და დადებითი სიახლეებით იქნება სავსე. ბარ-რესტორანმა იმპერიამ გახსნა სეზონი ტრადიციულად ვაგრძელებთ ქართველი მომღერლების ვარსკვლავების მოწევას იმპერიის სცენაზე. ამჯერად შემოგთავაზებთ თემურ თათარაშვილის გრანდიოზულ საღამოს 28 სექტემბერს 20 საათზე გელოდებით ყველას. ასევე ვაგრძელებთ სხვა მომღერლებთან თანამშრომლობას, მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ასევე არ გამოვრიცხავთ რესტორან იმპერიის სცენაზე, იხილოთ წინა სეზონზე მოწვეული ვარსკვლავები. ქართული ესტრადის ცნობილი წარმომადგენლები და ყველასთვის კარგად ნაცნობი და საყვარელი რეპერტუარი. ლიდერი ბრენდის გამოცდილება თქვენი დადებითი განწყობის გარანტია. რესტორანი უკვე თანამშრომლობს ქართული ესტრადის ისეთ ცნობილ წარმომადგენლებთან, როგორებიც არიან გია სურამელაშვილი, ქუჩის ბიჭები, ნოე ვენცელი, ზურა დოიჯაშვილი, მერაბ სეფაშვილი და ჯგუფი 1/4. გასულ სეზონზე ვარსკვლავთცენა იმპერია სცენაზე გია სურამელაშვილის საღამომ გახსნა. სტუმრების ოვაციებმა და დადებითმა განწყობამ არ დააყოვნა და იმპერიამ მალევე რუსთაველების მაღალი მოთხოვნით ქუჩის ბიჭების საღამო დაანონსა. საღამო შედგა და მუსიკალურმა ჯგუფმა ხანგრძლივი პაუზის შემდეგ რუსთაველებს დაუვიწყარი შთაბეჭდილებები აჩუქა. მას მოყვა მერაბ სეფაშვილისა და ჯგუფ 1/4 საღამოები. სეზონის დახურვა იმპერიაში ვარსკვლავთცვენით დასრულდა. სპეციალურად იმპერია სტუმრებისთვის სეზონი ნოე ვენცელმა, ზურა დოიჯაშვილმა და პაატა ხაჩიძემ დახურეს. გაატარა კიდევ ერთი და არაერთი დაუვიწყარი საღამო. ანდე შენი განწყობა გამოცდილ ბრენდს 28 სექტემბერს თემურ თათარაშვილი, უგემრიელესი ქართულ ევროპული სამზარეულო და მომღიმარი პერსონალი ბარ-რესტორან იმპერიაში გელოდებათ. რუსთავ ქალაქობის ფარგლებში დღეს ცურტაველისა და აღმაშენებლის მუნიციპალიტეტები ერთმანეთს ჭადრაკში, მხერულ სტარტებში, ფეხბურთსა და კალათბურთში დაუპირისპირდებიან. შეხვედრას ესწრებოდა ცურტაველის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი საკრებულოში დავით იშხნელი. ვიცარგებლობ შემთხვევით ჩვენ რუსთაველებს მიულოცავ რუსთავ ქალაქობას, უსურვებ ჯანმრთელობას, წინსვლას, გახარებას. სხვა ღონისძიებებთან ერთად რუსთავ ქალაქობის ფორმატში ტარდება ხიარული სტარტების სპორტული შეჯიბრებები, რომელიც მოიცავს ნარდის, კალათბურთს, მაგიდის ჩოგბურთს, მინი ფეხბურთს, ქუჩის კალათბურთს და ასევე ბავშვებში ხიარული სტარტების შეჯიბრებები. ეს ყველა მუნიციპალიტეტის გუნდი მონაწილეობს. ამჟამად არის აღმაშენებლისა და ცურტაველის სახელობის მუნიციპალიტეტების გუნდებს შორის შეჯიბრი და ფინალური თამაში გაიმართება 22 სექტემბერს. მივესალმები ყველა რუსთაველებს და ულოცავ რუსთავ ქალაქობას. ძალიან მიხარია, რომ ასეთი მხიარული სტარტები ტარდება პატარა მოზარდ ბავშვებში და ვფიქრობ, რომ უკეთესია კიდევ და კიდევ სხვა მრავალფეროვნება შემოვიტანოთ ამ პატარებში.
22 სექტემბერს რუსთავ ქალაქობის კვირეულის დასასრულს ქალაქში მასშტაბური მარათონი მოეწყობა. ორგანიზატორების თქმით, მარათონის სტარტს დილის 10 საათზე რუსთავის ცენტრალური შემოსასვლელიდან აიღებს და ქალაქის ცენტრალური ქუჩების გავლით ფოლადის სტადიონთან დასრულდება. მორბენალები მარათონის ფარგლებში 5 კილომეტრს გაირბენენ. მარათონში მონაწილეების ონლაინ რეგისტრაცია უკვე დაიწყო და დაინტერესებულ პირებს დარეგისტრირება Facebook გვერდის საშუალებით შეეძლებათ. გამარჯვებულები მედლებით, სიგელებით და სოციალური თასებით, ასევე სპორტული მაღაზიის 150 ლარიანი ვაუჩერით დაჯილდოვდებიან. როგორც ტრადიციულად ხდება ხოლმე, ამ წელსაც რუსთავ ქალაქობაზე რუსთავის მერის ხარდაჭერით და ერთობლივი ორგანიზებით გაიმართება გარბენი ქალაქ რუსთავში, ქალაქის მთავარი შემოსასვლელიდან და ფინიში გვექნება რუსთავის მეტალურგიის ცენტრალურ სტადიონზე. ველოდებით დაახლოებით 60-დან 80 მონაწილემდე უკვე დაწყებულია ონლაინ რეგისტრაცია. რეგისტრაციის გავლა შესაძლებელია Facebook-ზე, შეგიძლიათ მოძებნოთ ღონისძიება გარბენი ქალაქ რუსთავში და იქ ნახავთ ონლაინ რეგისტრაციის ფორმას, ასევე შეგიძლიათ გაიაროთ 22 სექტემბერს 9 საათზე ქალაქის მთავარ შემოსასვლელში. ახლა კი ეთერში ამინდის დროა. სინოპტიკოსები ჩვენს რეგიონში ჰაერის ტემპერატურის შემცირებას და ქარის მომატებას ვარაუდობენ. მუნიციპალიტეტების მიხედვით კი ტემპერატურა იქნება. წალკაში დღისით 18, ღამით 8 გრადუსი. დმანისში დღისით 18, ღამით 9 გრადუსი. თეთრიწყაროში დღისით 20, ღამით 12 გრადუსი. ბოლნისში 23 გრადუსია მოსალოდნელი დღისით, ღამით 12 გრადუსი. რაც შეეხება მარნეულს, დღისით 25, ღამით 17 გრადუსი. გარდაბაში დღისით 25, ღამით 17 გრადუსია მოსალოდნელი. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს, თბილისში მოსალოდნელია 24 გრადუსი სითბო, ღამით კი 16 გრადუსი. რუსთავში დღისით 25, ღამით კი 16 გრადუსია მოსალოდნელი. ქრონიკამით დასრულებული ამ და სხვა სიახლეებს ნახავთ ჩვენს საიტზე TV4G, ასევე ოფიციალურ Facebook გვერდზე, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს. ნახვამდის.